გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, მოგესალმებით. ისევ დღეს როგორც უყურებთ გადავიღე ფევრი ვიდეო ამ შესვენებების მერე. ასე რომ ვთქვათ, და ახლა კიდევ შემოთავაზებთ ერთ საიტს. ეს საიტი არის საინვესტიციო საიტი. Ну, ფული თავისთავად აქ ჩადება, არის სარისკო, რომ იცოდეთ, არის მაღალპროცენტიანი. საიტები ყველა მაღალპროცენტიან საიტზე არის ფული ჩადება თავისთავად რისკი. Ну, მე გავრისკე დღეს და ჩავდები, იმიტომ რომ არის საიტი ახალი გახსნილი, გაიხსნა 1 მაის, არის სულ 5 დღის საიტი, ასე რომ ვთქვათ. 4 დღის საიტი. ესე დამიტომ ერთ კრუგზე დავატრიალე ფულს და შემდეგ გამევიტან. აი 7 დღიანი არის, 7 დღიანები და არის VIP კიდევ VIP 4 დღიანი. ესე 134%-დან 154%-ამდე, ნუ ეს 4 დღიანზე 154% არის კიდევ აგერ 170-იანი, 111-იანი. Ну რეგისტრირდებით აქ ჩვეულებრივად. Ту були чадеба сапірებთ, раз უფრო მალე დარეგისტრირდებით, უფრო ჩადებთ, უფრო ნაკლები რისკი არის, რომ იცოდეთ და თავისთავად გაითვალისწინეთ, რომ არის რისკი ნებისმიერ შემთხვევაში. აქ როცადოთ ასეთ საიტებზე ფულს უნდა იცოდეთ, რომ ну ის ფული რომ დაუკარგოთ, არ უნდა დაგვწეს გული, ასე რომ ვთქვათ, ну გული თავისთავად დაგვწდება, მაგრამ ну თავისთავად სესხით და ვალი დაღებული ფული ჩადება ასეთ საიტებზე არის სისუნელი. აქ რო ჩანდოთ, აქ ამ ასეთ საიტებზე რო ჩავწოთ ფულს, უნდა იმ ფულს უნდა დავიმშვიდობოთ, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ არის გამართლებაზე, შეიძლება იმუშაოს ამ საიტმა დიდხანს და შეიძლება იმუშაოს პატარა ხანს, არავინ არ იცის, ну ასეთ საიტებზე საერთოდ დიდხანს არ იმუშაოს. ეთუ ორ კრუგზე ან სამ კრუგზე თუ იმუშავა კარგია, ну არის ის შემთხვევები, რომ მე როდესაც დიდხანს მუშაობს, ну არ ვიცით ეგ ამდენხანს იმუშავებს და როგორ იმუშავებს, როგორ იმუშავებს, ამიტომ რეგისტრირდებით, ჩვეულებრივად რეგისტრაცია არის ადვილად დარეგისტრირებული, არ შევალახათ ჩემ კაბინეტში, განახეთ როგორ და რა არის. აი აქ ირჩევთ შემდეგ, ან შემდეგ უნდა ჩავისხოთ დეპოზიტი, აი აქედან ვაჭერთ სტელად დეპოზიტ, ვირჩევთ რომელი გვინდა, აქ 1 დოლარიდან 150 დოლარამდე. Ну мне თავისთავად ეს ამოვირჩი, აქვს წერტ თანხას, შემდეგ გადავდივართ, ну Payer-ზე უნდა ქონდეს თანხა უძლებლად. მე მაქვს აგერ 100 დოლარი, მქონდა 14 დოლარი ჩავიცხე, ამ 96 დოლარი როგორც უყურებთ. ახლა გავთიშავ ამ Payer-ს. აქ უთითებთ თანხას, ამდენი თანხაც გინდათ, შემდეგ უთითებთ გადადიხარ და არის Payer-ი და არის Payza. Ну მე Payer-ზე მაქვს ანგარიში, ახლა უნდა ჩავიცხე Payer-დან. შემდეგ კიდევ რა შეგილე. ხო, შემდეგ როცა ჩარიცხავთ ფულს, შემდეგ გადავდივართ უკვე აგეთ სელას დეპოზიტ, ვირჩევთ. აქ წერტ თანხას, რამდენიც ჩავიცხეთ საიტზე და ხსნით დეპოზიტ. შემდეგ აგენ ნახულოთ ჩვენ დეპოზიტებს, აი არა, მოი დეპოზიტი აგერ არის, აი როგორც უყურებთ, მე ჩავიცხეთ 14 დოლარი. არის აქ ყოველ საათობრივი პროცენტობა. ფულის გატანა შეიძლება ყოველ დღე, ნუ ახ დღეს გავაკეთე მე, ამიტომ ხან დამერიცხება აქ 1 დღის პროცენტი გამოვიტან. და 7 დღის შემდეგ შეგიძლია თამის რომ გამოიტანოთ და პროცენტების გატანა შეგიძლია ყოველ დღე. ეს არის კარგი. Ну, მიახლოებით, ესე იგი 14 დოლარიდან გამოდის მიახლოებით 134%, რომ დავამატოთ მიახლოებით 30 დოლარამდე გამოდის. ესე 30 დოლარამდე გამოვიტან კლიანად თანხას ამ 7 დღის მანძილზე თავის პროცენტით და თავნით. Ну, სხვა არის რეფერალური პროგრამა, აქ შეიძლება ნახოთ როგორი არის. Ну, თანხის გატანა ხდება ჩვეულებრივად, როგორც ისე შემოტანა ისე გადის Payer-ზე, აქ მიუნიშნოთ, აქ მონიშნავთ, რომ გაგაქვთ Payer-ზე და შემდეგ გაიტანთ თანხას. Ну, თანხა გადის აგერ წერია, კომისია არის 5%, ну, 100 დოლარზე სიტყვაზე 5 დოლარი ან 10 დოლარზე 50 ცენტი. Да, თანხა გადის 12 საათიდან 12 საათი მაქსიმუმ, ну, ჩვეულებრივად 10-15 წუთი აგვიანდება. აი ეს იყო, თუ მეგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ახლა კიდე დაგევჯდობებით და პატრონებით, მოუვალ შეხვედრამდე. თავისთავად ამ საიტის მისამართ ავტორებს აღწერაში შეგიძლიათ გადახვიდეთ, არეგისტრირდეთ, ნახოთ ღირს გარისკვა თუ არა. აბა დროებით.